Eterci a curierii Samsadze, Ahalambeps, Tamar Urușadze, Gagatsoft. Eronul Democratului Institutului Sazogadobriu Azris, Ahal Kuleva Sakvarnaps. NDS Gamogut, Hua Politicului Partii Abis Ratings, Institutul Abis Akmenobas, Eronul Sakit, Hebs Dakvarni Sagareu, Kurs Moicas. Kitvaze, Hvaldrum, Saparlamento Arcene, Bitarde Bodez, Rumul Partii Asmisem, Ritmas. Kartuli Otseba, 80% Naționalul Rimodroba, Huti, Hva Partii Abieksi, Arcerti, Odzetotmeti, Arvici, Odzdaeksi. Colegii sunt Ahmed Gamoket, Hutatit, Miz Nahevari, Mincesom, Kartuli Otseba, Halkhisa, da, Kvarnis interesează bine Gamom Dinare, Armuk Medepski, de upromete, Adamiani, Imaves Ambobs, Arceul, opozițiul partiebze. Kartuli Otseba, Kvarnis de Halkhis interesează bine Gamom Dinare, Muk Medeps, Vetanhmebi, Samod, Odzda, Chudmedi, Procenti, Aruitanhmebi, Ormudzda, Chudi. Opozițiul partiebze, Kvarnis de Halkhis interesează bine Gamom Dinare, Muk Medeben, Vetanhmebi, Odzda, Erti Procenti, Arvetanhmebi, Samodzda, Erti Procenti. Როგორც შეაფასებთ, შემდეგი ინსტიტუტების საქმიანობას, რეიტინგის სათავეში პრემიერ-მინისტრია მისაქმიანობას აფასებს კარგად 30, ცუდად 28%. Პრეზიდენტი კარგად 17%, ცუდად 28%. პარლამენტი კარგად 13, ცუდად 27%. Romul Kvakanastan angajatienebasan unda konde sakartvelos qoloze mchidro politikuri tanamshvanloba. Evrokavshiri 54%, Shtetebuli Shtatebi 32%, Turkheti 14%, Ruseti 12%. Misagebia tu ara sakartvelo gaxdes Evrokavshiris tsevri. Misagebia 82%, miugebelia 9%. Misagebia tu ara sakartvelo gaxdes NATO-s tsevri. Misagebia 73%, miugebelia 13%. Როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველოს სწორი მიმართულებით 27%, არასწორი მიმართულებით 35%, არიცვლება 22%. Რომელი ეროვნული საკითხებია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი? ფასების ზრდა, სამუშაო ადგილები, სიღარიბე. NDI მოსახლეობის გამოკითხვა 17-23 მარტის ჩათვლით ჩაატარა. Ტელეფონით ჩატარებული გამოკითხვა 1022 დასრულებულ ინტერვიუს მოიცავს. Საშუალო ცნობილების ზღვარი პლუს-მინუს 2%-ია. NDI-ის კვლევა დიდი ბრიტანეთის მთავრობის ფინანსური ხელშეწყობით ხორციელდება. კვლევა ჩატარებულია CRR საქართველოს მიერ. Როგორია პოლიტიკური შეფასებები NDI-ის კვლევაზე? Ამას მირიან გორგოძე გოტყვის. Მირიან, ენდობიან თუ არა პოლიტიკოსები გამოკითხვის შედეგებს? Ia, am să credeți, დაკავშირებით არის განსხვავებული პოზიციები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების მხრიდან, როგორც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ კვლევაში, ერთ-ერთი მთავარი კითხვა არის შემდეგი: ხვალდრო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს? Და გამოკითხული ამომრჩევლების 20% ამბობს, რომ მხარს დაუჭერს ქართულ ოცნებას, 5% ნაციონალურ მოძრაობას, 6% არც ერთ პარტიას და 34%-ია მაჩვენებელი იმ გამოკითხული ამომრჩევლებისა, რომლებიც აცხადებენ, რომ არც ერთ პარტიას არ დაუჭერენ მხარს. Asta este am monotemebzi, am ahulebeni, cu radgheba sa parlamentul opoziției, sa armă madgenebi. Magalitat, naționalul mudrobeș, ați hadebenom sa cartoloș, ar se boli politicuri, se ucista, ponis, gatualiți nebit, am obceulebi subnovle suba, hiad, vera, fixire, sa cutar opoziție, sa politicuri simpatie, sa dacă și repita, sa se bamisat, matim, kice bit, ima de mene, bisumnovle suba, și romle bit, ați hadebenom, arce, politicul partia s-ar da ucere, mhars, moia zrebian, opozițiuri, politicuri partia, bis, hardam cerebi. Tum sa arce bobs, gans, hoi, boli. Მოსაზრებები საპარლამენტო ოპოზიციაში, რადგან გარკვეული დეპუტატები ოპოზიციიდან აცხადებენ, რომ ოპოზიცია ვერ თავაზობს ამ ეტაპზე ამომრჩევლებს ალტერნატიულ რეალურ გეგმას, და სწორედ ეს არის მიზეზი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების რეიტინგის შემცირების. Ეს არის სატელეფონო კვლევა, რაც ადამიანებისთვის, ვინც იცნობენ კვლევების მეთოდოლოგიას, ძალიან საგულისხმო ფაქტორია ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო, სადაც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი რეპრესიების მსხვერპლია რეალურად და ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველი ღიად და თავისუფლად საკუთარ პოლიტიკურ შეხედულებას ვერ აფიქსირებს. მოქალაქეების უდიდეს ნაწილს გამჟღავნების ეშინია ან სხვადასხვა მიზეზების გამო არსურს. Და მარტივი გამოსაცნობია, რომ ადამიანები, ვინც არ იღებენ ასეთ კვლევებში მონაწილეობას, უმეტესწილად სწორედ ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები არიან. Ჩვენ ადამიანები ვერ დავარწმუნეთ რა და ვერ ვაჩვენეთ, რომ რა შეგვიძლია რაღაცა პოზიტიური, ასე ვთქვათ, ფუნქციის შესრულება. რას ვთავაზობთ, რა არის ალტერნატივა, როგორია სახელმწიფო მოწყობა და ვერ ვაჩვენეთ ძალა. ეს არის მთავარი. Მე ძალას არ გულისხმობ რაღაცა ქუჩაში, ან მე გულისხმობ ყველაფერს ერთად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყოველთვის იყო, მე ყოველთვის საუბრობდი ამაზე, რომ ოპოზიციის, ასე ვთქვათ, დობის ფაქტორი ეცემა.
Realizat are șefa seba. Oli grup partii ertar membrtebeși în harta cerează, i knebe s heli suflebis tu opoziții, i se vei rogorț sa tel în posesar membrtebeși romul romusat armii rauscuer ana imi medis generat sa ucașe de bacuer ane se vreo ulma valsta, ucate se pasma și rode sața. Oveli meguse, ambos romas, aus, uchoici, ugehit evrida, a sebe, sa cum au titi la udenoba, mosahlebis romulebis cuerina, ca se va za picroben, e sarisa umzimesi maciunebeli, arat sa politicosema unde șețualon, da, am o să mă bășesc una, o să gamus a prizele beliții, vișhapi, titoul politicosus parlament și romulist hausic oneps, arată evit. Martul partiașii are în dobian culevis. Și de gheb, stumțe am poziții să mi-u hedavat. Cartul este nebis lideri, bia se vei sau grobeni. Mi se să heprom concretul culevașii și să-ți lebelia i hosis munațe me biromeliți. Rialura da să haudes sa zuga duebașii dres arsebul ganz hobebs. Magalita, cahali suflebo gundis liderebs ar ucvirt. Macioane blebi romlis mi heduiteț cartul oțneba să am droistuis cu a partie eptan ședarebit. Să acum magali reitingia. Usta am avut cartul oțnebași, ați ca de benrom, bolo periodis ganma vlobași, s-a zăgat duebași, cuetrat șemțir, da, opoziției s hardăceris rating. Tan ambul, sendi ai rom, cartul oțneba s-a spus pe vrat meti, hardăcera, vidre, care la scoat danașin partia s-a iertat, da, hlobi durgeri meti, iau, cartul oțneba s-a spus danașin, zeho, ei se izleba i-o simartă sa nahlos, magram, am avut rolul ăla. Tu, isini, s-a zgat de vas, arcul ne berog, 80% ia cartul ăla ne vas, și eu zgat cu atrom, tapix da recordi, 100 milibis, 80% ia 100 milibis. Dumitorom, ramdeni medrist, în chat arebul la arcul ne va arc, și ne-arom, hlela ze mahali, activ, și șem tholașitski, da, hlubit sam 80% mi-ro cartul ăla ne va. Im dat, dumitorom, hlela ze mahali, activ, ramdeni, hmami, ro cartul ăla ne va, mi-ro kepsi da, ubnepsi, s-a zgat ce ne va chat arta, ho, serios, la talbat, da, ga guici, des, tu pe odinam, mai în subiectura tunicelor sau bari am plăcut și de găsit. Zogadat, NTI-s colegi mai de mai cuvără în dobi, tunța opoziția să doba dacă ar gulia, cu zic în gamul din arelu, s-a zogat doba, dacă erzot matimum hrebi, ara ert hăldarți mugnen, rom, izi ne afțele ben, dezinformația, matic medeba, mimartulia, radicalismis agenda, mimartulia, cu e gani sahem si poe briobis țineși. Ama și matimum hrebi, da zogadat, s-a zogat doba, ara ert hăldarți munda, da stored eisaris mizezi, misarum, și tandătă în argamen mulhrebs. S-a zăgat de obrivi, ați ris culeva și romelit, s-a uriată să-ți dă samit lis mart, i zirt cu rian perioci și cea tarda, 100 mile barogorți autorebi, măcioan guard spune ben, plus minus ori procentia. Madluba Mirian Gorguzi s-a obrob de curie, respir de pe retrși. Europeli socialistebi uahluiesc dreptul parlamentului anul proiectului pachetului de inițiere a zgegmovan. Masia sa hulikneba, oleis motchona romelis, odzati aprilis acția zegajre de maciori, s-ar zice naționalul mozrobis martolobisa de politicuri, de samarkebrui, șepaseba, LGBT propagandist, ca lui Tagzalva, eurocapșurist, sfacvernis politicos, obiscan, și de politicus acmenobaj, carevis, acrzalus motchona. Cartul sunt bașiu, coit, corom, zgavsi proiectului, spahardeč era arganihileba, șepaseba, gaketa, opoziție. Un proiect al urat, razgulus, mops inițiativa de Raspas Homen in Jessina de Baste Budatebi, Keti Zantaraya Mogoba, Keti Edeshihar. Europeli socialistebis liderma, misi politicuri ჯგუფის inițiativa standakav shirabit sakmaud vrtsladis saobra, vidre parlamentis khdoma daiqeboda, Pridon Injiam jurnalistebs ganumarda tu ra iqo saputzveli imisi ro is ikneba ert-erti inițiatori, misi politicuri ჯგუფი ikneba inițiatori parlamentchi im motkhovnebtan dakavshirabit kanon proektebis momzadebaze, romelits gashgherda rogorc uke aghnishnet 30 aprilis aktsiaze, rogorc Pridon Injia tsxadebs mistvis მნიშვნელოვანი არის ამ მოთხოვნების გაზიარება და დაახლოებით ერთი კვირა სჭირდება მის პოლიტიკურ ჯგუფს იმისთვის რომ შესაბამისი პროექტები წარადგინოს პარლამენტში. მოამზადებ კანონ პროექტს რომელიც შეზღუდავს პროპაგანდას LGBT პროპაგანდა ანგრევს საქართველოს ანგრევს ქართულ ოჯახს ანგრევს სახელმწიფოს ანგრევს ეს მოქმედებს demografiul comare o bază. Es miugebelia, cartulic, acces, mentalitatea. Rogamodi harcenda, roies cargia, da, droșebi, gamodi har, nahevat vitueli, darbi har, damasuhă, bavșebi, mozardi, musahreoba. Es ari miugebelia, cartulic, acces.
Pridon Ingias, inițiativa categoriul admiu rebeliaris, ho opozițiuri, partia bistuis, amatinațele ambopsrom, areknebarat, kmaudam, hardageram, scaus. Inițiativa snațele gelu de barom, europelma socialiste, ma da, registrironda, inițireba muachtinom, scausi, proiecte bisa, vinaidan, SD, dart, masmia, enepsored, mat politicul reputațias. Cartul Osnabas n-a fost șauardat, hoier timp stelobaru, pact eurat, șeudzlebeli gai hadat, am făcut un stuis, gaz eurenebis, candidat de status mirebaru, de sat smat, șauardat, agente bișe sa hep canon. Amit orat found mat actum zadebulis, hoana bijebi, romul macei zrebaru, sabotajim autos, am trist estrix. Chem poziția mea, când scădi de amnistie la barac, mă iras cu microfonul și cu toate. Mă zic, odată, gușe, mă tkivari, vă rog, cartul odsim, am șemoit, am nosesc anul proiect. Ara mi-a dat un harz la ucer, ara mi-a dat un imitator, cartul odsim, vă sac o ta reputația si ne-a dugut să amiti, da, rațul frumos, mezi, gata, ce se face, așa nu da ucrat. Europeli socialistebis gegmastan dakavshirebit, ratkma unda, chven vkithebt kartuli otsnebis liderebs tu ra opozicia akt martvel partiashi, rogorc saxelisuflebo gundis tsarmomadgenlebis mkhridan gaketa ganzkhadeba, mzgavsi iniciativis ganxila da mkhardachera gamoiritsxeba kartuli otsnebis mkhridan. Shexeba tavad iniciativas kartul otsnebashi chventan ar ganixileba aset kanokrektis mir. Ai scolgari, Miki Buntuvis, Garish, Arganic, nu am asta, tauzi argumente. Machori, tauri, samartubi argumente, samartubi, nu s-a zis, bizgam, Arganic, leba, meoriaris, pragmatuli argumente, rom, S-Chaid, leba, atschobdeț, upro, LGBT, propagandist, radical, urzale, rumeni, samazi, agebi, tauzi narativ, tam mi s-a nepirat, da, da, tu nebuli, ceni gundis preuceus, miacnia, tam miguacnia, hola se etat, rom, aragean sah, propagandas, unda davu peristilor, jansaghi propaganda da ara samartulbrivi mekanizmebi, romeltanaც sheleba mere galkoli pretenziebi gaçtes. Საქართველოს კონსტიტუციით არის საკანონმდებლო ინიციატივის უფლება, რომელიც არის 25000 ამორჩევლის მიერ წარმოდგენილი. ამიტომ ეს ინიციატივა დარეგისტრირდა პარლამენტში. თვითონ მართველი პარტიის პოზიცია ამასთან დაკავშირებით თქვენ მოგეხსენებათ, რომ ფრაქციის თავმჯდომარემ უკვე გააჟღერა, ჩვენ არ უწერთ კანონს, რომელიც შეზღუდავს manifestațiile და გამოხატვის თავისუფლებას. Problema este că იმაში, რომ ეს გამოიწვევს შემდგომ სპეკულაციებს. Am ყველაფერთან დაკავშირებით და შემდგომ, ასე ვთქვათ, მათ შორის ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე ახალი სპეკულაციო თემების გაჩენას მათ შორის. Tu გავითვალისწინებთ იმ შეფასებებს და პოზიციებს, რომელიც ევროპელი სოციალისტების ინიციატივასთან დაკავშირებით, როგორც საპარლამენტო უმცირესობის, ასევე უმრავლესობის მხრიდან გაკეთდა ფრიდონ ინჯიას პოლიტიკური ჯგუფი პარლამენტში არის უმცირესობაში და მხოლოდ ერთადერთი პოლიტიკური ძალა არის, რომელიც იზიარებს იმ ინიციატივებს და მოთხოვნებს, რომელიც გაჟღერდა ჯერ კიდევ 30 აპრილს აქციაზე და ეს ეხება კონკრეტულად LGBT propagandei s-a crezut lui Sagitrus. Adloba este o chetiză antaraie. Când ai născut soara Dava, Parlamentul din sa Constituție s-a samartlos și opoziția nu s-a martlebit Sagitrus, s-a gamut zeu comisie și când s-a dacă știre bit sar ce o samsa. Schelm sub lebi soponente pe gan martaverom. Es imșem tho și mohteba tu martole gundi gag zele Sagitrus, tu ești helonuri bariere bișeclas. Tau și prus acum tare poziție bizdat mă bazu a samba obsumbrar le soba. Este neopoziția z reglament, este arțod nasa da mizan mi martul sabota și adana și aule. Martul gunci mi-i șeu rom, mati colegă bișcmede bebi, cu acum smumă oli perspectivi, tu ești damazie nebelie, este neoponente psa să ne berom. S-a samartul ხელისუფლებაში ჩარევა დაუშვებელია. Ქართული ოცნება აცხადებს, რომ არაფრის დიდებით არ დაუშვებს ამ კომისიის შექმნას. Ჩვენ უმცირესობაში მყოფ ოპოზიციას, და სწორედ ამიტომ ქვია ოპოზიცია, რომ არ გვაქვს უმრავლესობა, სხვა არაფერი არ შეგვიძლია, თუ არა კონსტიტუციის დაცვაზე მითითება და მათ შორის დაცვა კონსტიტუციის საკონსტიტუციო სარჩელით. Ამიტომ ვფიქრობ, რომ საფუძვლები საკმაოდ მეტია და წერილში ჩანდა სამართლებრივი საფუძველი ამის ბატონ შალაპაპოვაშვილთან და ამიტომ ვფიქრობ, რომ არ უნდა იყოს პრობლემა ამ სარჩელის დაშვებადობის დაშვებადობად ცნობის. Ოცნება არის ამ კლანის ავტორი, თანაავტორი, სულისჩამდგმელი და ახლა უკვე მათი დანაშაულისთვის ხელის დამფარებელი.
comisii sirguliți armartuma politicuma proces ma amis ilustrația ძალიან ცხადად და გასაგებად უკვე გააკეთა და ქართული ოცნება ამ პროცესმა შეიყვანა ძალიან ბევრი შეცდომის მძიმე ჩიხში მათ დაუშვეს ძალიან სერიოზული შეცდომები პოლიტიკური სამართლებრივი კონსტიტუციაც დაარღვიეს ეს ყველაფერი დოკუმენტირდება და ეს ყველაფერი ჰაერში ვერ აორთქლდება ამიტომ მიხარია რომ ამ ნერვების ომში მათ ბევრი შეცდომა დაუშვეს და ვუსურებ რომ ასე გააგრძელონ cum undodat, mat, cum sa constituie, sa samartuleși, aia e tema, mașin samartule brio, schoane e numai muxeului, nu e vero asta, e vorba de muxeului, nu e magram, trez, samartule brio, dați gamartul, e ce nimic mai devreme. Dar principul, tu când mai ales, zane, principul, poziția, principul politicului, hol, da, mat, da, mat, poziția, țari, sorry, nu mi-te vorbim, indro, s-o desați, sakartulo, surunaus, migos, statusi, Eurocaușii, Eurobis, dar și înac sabotajurat a inițiile pragața inițiativei. Romelism, holdam hold, mativie gatului, fimiesc în arzi, mimatul lung, am proces, hele și ușal, dar și de cadabrale, pa și ușal, hele s-a catulos, hele s-a plebaze. E s-a ris sacatul final, e cola zeci de gaduri, cat. Mimatul, mocmede, pa da, ce ne-am azarul, ce ne politicul, ne gadați potele, gada sa masă de la Sorisa, politicul, ne gadați potele, s-a puzulit sa mașim de gomare. Romisii ne siloben, havis, gegmis, ca în holțel, vas, romelis, მოიცავს მათ შორის კანდიდატის სტატუსის არ და ვერ მიღებას, ჩვენ ამის საშუალებას არ ვაძლევთ. Ნაციონალური მოძრაობის მოქმედი წევრები ყოფილ თანაგუნდელებს უპირისპირდებიან. Სოციალურ ქსელში ანა წითლიძემ სალომე სამადაშვილი და ხატია დეკანოიძე გააკრიტიკა. როდესაც ნაციონალური მოძრაობის ყოფილი მინისტრები ელჩები, ანუ ადამიანები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის როს ხელისუფლებაში იყვნენ, სახეები და კონკრეტული გადაწყვეტილების მიმღებები 9 წელი არასოდეს არაფერზე პრეტენზია არ გამოუთქვამთ. Იმ 9 წლის განმავლობაში მშვენივრად გრძნობდნენ თავს, იძახიან რომ ნაციონალური მოძრაობის თურმე მართვის ცუდი გამოცდილება აქვს და ხალხს ეშინია. Ანუ ის 9 წელი შეცდომები და შიში și თქვა რომ მონაწილეობდით ამ სკოლაში და უნივერსიტეტში ვიყავი მაინც ჩემი ბრალია. Ან რა გონიათ ახლა ლელოს დაიქნოთ შმელოს უნების მიერ სხვას ხალხს ეგ არ ახსოვს წერს ანი წითლიძე. Ამ სტატუსით მან სალომე სამადაშვილის განცხადება სხვა რომელმაც პარტიის წარსულზე ისალმა. Თავარი აქ რა არის რომ ის 2012 წლის დამოკიდებულება საზოგადოების რომელიც შეეხებოდა ძირითადად ადამიანის უფლებებს ეს საზოგადოებამ ეს ვერ გადალახა ხო ანუ ეს არის თავარი თორე ხო და მე შემიძლია დავადასტურო რომ არც ანის და არც ლევან ხაბაიშვილის არავის არ ეშინია ხო რეალურად ანუ უბრალოდ აქ მნიშვნელოვანია თვითონ როგორია ასე ვთქვათ პარტიის კონცეფცია რაც შეეხება ხა პარტიას მიშა სააკაშვილის მიხელ სააკაშვილის ხმები არა თქმა უნდა ძირითადი პარტიის ეს ყოველთვის ვიცოდით მაშინაც ვიცოდი მე როდესაც პარტიაში ვიყავი და ეხაც რა თქმა უნდა ნებისმიერი ის პროცენტი რომელიც აქვს დიდი ნაწილი არის მიხეილ სააკაშვილის ამას არავინ არ უარყოფს და მე არ ვიცი რატო არის სადაო ეს მე არავინ არ გამიულანძღია ფაქტის კონსტატაცია მოვახდინა რომ ნაციონალური მოძრაობა მთლიანად დგას მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერების ასე ვთქვათ ხმებზე ამას თუ არ ეთანხმება ანი წითლიძე და მიაჩნია რომ მას და ხაბეიშვილს მხარს უჭერს გამოკითხული, არ ვიცი, 15% საქართველოს მოქალაქეების 14, შეუძლია რომ ეს აჩვენოს, მე ისე ვფიქრობ, მე ვფიქრობ, რომ ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერა არის მთლიანად მიბმული ყოფილი პრეზიდენტის მხარდაჭერაზე და დიახ, ეს მიმაჩნია, რომ არ არის ნორმალური თანამედროვე დემოკრატიული პარტიის ფუნქციონირების და სისტემური, ასე ვთქვათ, მუშაობისთვის. Როგორ მიაჩნიათ, რომ მიშა სააკაშვილის მხარდაჭერების ხმებზე არ დგას დღეს ნაციონალური მოძრაობა და თვალს სააკაშვილმა რო თქვას, რომ აღარ უჭერს ფარს ნაციონალურ მოძრაობას, იგივე პროცენტს აიღებენ ხმები. Ის მგონი არანაირი კითხვის ნიშნები, მათ შორის არც იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არც თუ ისე შორეულ წარსულში ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში იყვნენ, არ უნდა არსებობდეს იმასთან დაკავშირებით, რომ ერთიან ნაციონალური მოძრაობის ელექტორალური მიზიდულობის მთავარი ძალა იყო, არის და იქნება პრეზიდენტი სააკაშვილი. ამიტომ სკანდალური ან გასაკვირი ამ ფაქტში ან თუნდაც ამ განცხადებაში რა არის, სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ცოტა გაუგებარია.
Irakli Gharibashvili Budapeshtshi gaimgzavra sakartvelos premier-ministri konservativi politikuri mokmedebis qovlcelur konferentsias daesreba. Ghonisieba Ungretis dedakhalakshi 4-5 mayis tardeba, sadats dagegmilia sakartvelos premier-ministris Irakli Gharibashvilis sitqvit gamosla. Premieri asave gamartals magali rangis or mkhrev shekhvadrebs sakartvelos delegatsiis shemadgenlobashi, romelsats premieri khelmzvanelobs sagareo sakmeta ministri da mtvarobis administratsiis uprosits arian. Sakartvelos sagareo sakmeta ministri Israeli sakhmelnikoshi vizitis ganagzobs 2023 წლის 3 მაის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა შეხვედრა გამართა ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრთან ელი კოენთან. მხარეებმა განიხილეს ორ ქვეყანაშორის ურთიერთობების ფართო სპექტრი და მათი შემდგომი განვითარების შესაძლებლობები. საუბარი შეეხო რეგიონსა და მსოფლიოში არსებულ უსაფრთხოების გარემოს. მხარეები შეთანხმდნენ, რომ გაგრძელდება აქტიური თანამშრომლობა დღის ეს რიგით გათვალისწინებულ სხვადასხვა საკითხზე. ილია დარჩიაშვილი ისრაელის ტურიზმის მინისტრად შეხვდა ხელი მოეწერა შეთანხმებას ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის შესახებ. Bundestagis Eurokavshiris Sakhta Komitetis delegatsia ofitsialur shekhvedebs ganagzobs. Randomime tsutis in dasulda gapartvebuli shekhvedra parlamentshi, romelsats opozitsiisa da umdvarlesobis tsarobi esrebodnen. Delegatsiis aromadgenlebis ganxadebit ganixiles qveloze mishnelovani sakitxebi 12 punktis shesrulebis temaze, rogorits aris magalitad depolarizatsia da martsdzireba. Matve tkmit mishnelovania daekhmaron kveqnebs, romlebits erostrukturebshi gatsavrianebisken istrapvian. Dghis pirl nakhvarshi shedga shekhvedra parlamentis tamzhdomarestan german politikosobs საქართველოს იუსტიციის და ეკონომიკის მინისტრების მიერ. Იმ 12 პუნქტიან რეკომენდაციებთან დაკავშირებით, რომელიც ევროპის კავშირმა საქართველოსთვის გაწერა. Განვიხილეთ ის კრიტიკული საკითხები, რაც დეპოლარიზაციას, მართლმსაჯულების რეფორმას და ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებას ეხება. Ამ შტაბეშტილებებით დაუბრუნდებით გერმანიაში, გაუმართავთ დებატებს ევროპის საკითხთა კომიტეტში და მხოლოდ ამის შემდეგ მივცემთ გერმანიის მთავრობას რჩევებს ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღების ფაზაში. ვისურვებდი, რომ რამდენიმე წელიწადში ჩვენი ევროპული ოჯახი კიდე უფრო გაფართოვდეს და იმ ქვეყნებს, ვინც ევროკავშირისკენ მინისტრაფვის ამის საშუალება მიეცეთ. მიხარია, რომ თქვენთან მოსახლეობის უმრავლესობა ევროპულად აზროვნებს და ევროპისკენ მინისტრაფვის. Მნიშვნელოვანია ის განწყობა და მხარდაჭერის სურვილი, რაც არსებობს გერმანიის მხრიდან საქართველოს ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. Ასევე მნიშვნელოვანია მათთვის, რომ მათ მოისმინონ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან რამდენად სურს ქართულ პოლიტიკურ სპექტს ევროკავშირში გაწევრიანება, რამდენად სერიოზულად უყურებთ ამ საკითხს და არის თუ არა, ვთქვათ, ის 80%-იანი მხარდაჭერა შესაბამისად ასახული ქართულ პოლიტიკურ სპექტში. Მათ მოგვიწოდეს, რომ ჩვენ გავაგრძელოთ მუშაობა ერთად ამ რეკომენდაციების შესრულებისთვის და ვაჩვენოთ ერთიანობა არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმით პარლამენტში. Მე მაქვს მოლოდინი და ჩვენ დაგვირდნენ ისინი, რომ ყველაფერს გააკეთებდნენ საქართველოს მხარდაჭერა საჭერად და ვფიქრობ, რომ მათი ვიზიტით საქართველოში არის სწორედ იმის მაჩვენებელი, რომ საქართველოს ყავს ერთგული მეგობრები ევროკავშირში გერმანიის სახით, იმისთვის, რომ ხალხის დაკვეთა შესრულდეს და კანდიდატის სტატუსი ქვეყანა მიიღოს. Სოფლიო პრესის თავისუფლების ინდექსში გასულ წელთან შედარებით საქართველო 12 საფეხურით დაწინაურდა. 2023 წელს სოფლიო პრესის თავისუფლების ინდექსის მიხედვით, რომელსაც ყოველწლიურად არასამთავრობო ორგანიზაცია რეპორტიორების აზრობის გარეშე აქვეყნებს, საქართველო 180 ქვეყანაში 61.79 ქულით 37 ადგილზეა. 2022 წლის ამავე ინდექსში საქართველო 99 პოზიციაზე იყო და 59.3 ქულა ჰქონდა. საქართველოში არსებული სიტუაციის მოკლე მიმოხილვაში, რომელიც მსოფლიო პრესის თავისუფლების ინდექსთან ახლოს, ნათქვამია, რომ მედია ლანდშაფტი საქართველოში მრავალფეროვანია, თუმცა ამავე დროს ძალზედ პოლარიზებული. მანიპულაციები, სიძულვილის ენა და დეზინფორმაცია ფართოდ არის გავრცელებული მედიაში, განსაკუთრებით ტელევიზიაში, რომელიც ინფორმაციის მთავარ წყაროს წარმოადგენს. რეგიონული და სათემო რადიოსადგურები ძლიერდებიან ბეჭდური მედიის მკითხველთა რიცხვი მცირდება, ხოლო ონლაინ მედია საშუალებების აუდიტორია მზარდია, ნათქვამია მსოფლიო პრესის თავისუფლების ინდექსის შეფასებით ნაწილში. Პრესის თავისუფლების საერთაშორისო დღეს მედიის წარმომადგენლებს ლოცავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ვულოცავ ყველა ჟურნალისტს, ვინც კეთილსინდისიერად და ერთგულად ემსახურება თავის პროფესიას. უტყუარი და დაბალანსებული ინფორმაციის გავრცელება ჟურნალისტის ის პასუხისმგებლობაა, რომელიც საკუთარი ხალხისა და ქვეყნის წინაშე აქვს აღებული. თავისუფალი პრესა არის როგორც ქვეყნის დემოკრატიულობის ხარისხის, ისე მისი დემოკრატიულობისკენ სწრაფვის ნიშანი. ჩვენს ქვეყანაში არსებული მედია გარემო წლების განმავლობაში იცვლებოდა, თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს თავისუფალი, დამოუკიდებელი და პლურალისტური მედია სივრცე, წერს ირაკლი.
Ghareba-Shvili. Presis თავისუფლების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს ამერიკის საელჩოც. Presis თავისუფლების მსოფლიო დღეს აღნიშნავს ჟურნალისტების აუცილებელ როლს დემოკრატიაში. ჟურნალისტები საზოგადოების ინფორმირების და ინსტიტუციებისა და ხელისუფლებაში მყოფი პირების ანგარიშვალდებულების სადარაჯო ზედგანან. თავისუფალი და ძლიერი პრესა აუცილებელია ხალხის მიერ ხალხისთვის მართლობის უზრუნველსაყოფად. შეერთებული შტატების საელჩო პატივცემ საქართველოს პრესის წევრებს, რომლებიც მუშაობენ საზოგადოების ინფორმირებისა და ინსტიტუციების ანგარიშვალდებულებისთვის. მედიისთვის ზიანის ნებისან გაჩუმების ნებისმიერ მცდელობა არის თავდასხმა თავა დემოკრატიაზე, ნათქვამია განცხადებაში. Saksatis informații 2023 წლის აპრილში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.7% ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 2.7% შეადგინა. Სამიზნეს ზღვარი განსაზღვრული იყო 3%-ით. Რაც შეეხება საბაზო ინფლაციას, მაჩვენებელმა 2023 წლის აპრილში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4.7% შეადგინა, ხოლო თამბაქოს გარეშე წლიური საბაზო ინფლაციის მაჩვენებელი ასევე 4.7%-ით განისაზღვრა. Aprilie, sașul ulcilurma inflația, urmele și nuete de procent și adgina, rad, argimentul nevelia, pasevi, stabilurubas, acceleps, da, nișonova în ținere pe roba emisafistro, argil, gunem curizda, romeli, stabixir, da, sacartuloși, zlis, pirval, tvepsi, mosahlubis, etiltul baze, aisahus, tabal inflațit, și azlubeli, hteba, metisiketis mireba, mosahlubis, atuis, mati realuri și mosahlubis, da. Leuri inflații zdone, uca ce am uțit, aeronul i-a banchi smir, cansazgul, miznobriu maciunebel, da, ce ni mulu din iaro, mum de unul tu epșit, inflații smaciunebel, miznobriu maciunebel, tan, ahlos, șenar ciundeva. Axanișna uiero, sursati smimartulebit, pixir deva, pasebis, da stabilurebis tendenție, dar mișunotari, șemțirebuli, inflații uricnehi, holozoga, transporti se da, ceandatus, spero epșit, sa efutat, pasebis, klebis tendenția, pixir deva. Acu iar să niște noi izgaremul globalura, da partul regiunii smaștabit, maciuris, eurocaușiris, cuhnepsi, inflația, jerki de gamuțeua, da maciuris, araer, cuhana și inflații, ori nici n-am maciu nebloi pixir de mașiroța, sacartulul magnișnul de gamuțeua și ele va ieși cu cuț armate vid gadalaha. Odzori mai siden taxepsi მგზავრობის საფასურის გადახდა ნაღდი ანგარიშორების გარდა უნაღდო ანგარიშორებითაც იქნება შესაძლებელი. Სიახლე თბილისის მთავრობის ხდომაზე კახი კალაძემ დაანონსა. Ახალი გადაწყვეტილება ეხება მხოლოდ A კატეგორიის ტაქსის მძღოლებს. ავტომობილში განთავსებული იქნება QR კოდი და ანგარიშორება Mobile Banking-ის მეშვეობით მოხდება. Სერვისის გააქტიურების მიზნით ტაქსის მძღოლებმა მერიის სპეციალურ ცენტრს უნდა მიაკითხონ. Კომპანია BKN Somerset Georgia შემოგთავაზა ძალიან საინტერესო წინადადება და ვფიქრობ ეს არის გადახდების მიღების ინოვაციური და სწრაფი მეთოდი. Შეიმუშავეს QR კოდები, რომელიც წარმოდგენილი იქნება აი ასე. Და ეს შესაძლებელია მიებას ნებისმიერი პირის ანგარიშის ნომერს. Რა თქმა უნდა, ეს ნებაყოფლობითია, ვისაც სურვილი ექნება მა ტექნებად იმის საშუალება და შესაძლებლობა რომ აღნიშნული კოდები 2023 წლის 22 მაისიდან მიიღონ. Ისევ დაპირისპირებით დაიწყო დღეს ოზურგეთის საკრებულოს ხდომა. Ამჯერად უმრავლესობასა და უმცირესობაში შორის კონფლიქტის მიზეზი ოზურგეთის ცენტრში საყვავილეებში აღმოჩენილი მარიხუანას ნერგები გახდა. ოპოზიციამ შესაბამის ორგანოებს საქმის გამოძიებისკენ მოუწოდა, უმრავლესობამ კი ნაციონალური მოძრაობა პროვოკაციაში დაადანაშაულა. უმრავლესობის განცხადებით შესაძლოა საქმის უკან ოპოზიციის პროვოკაცია იყოს. Ახალი ცილის წამა წამოვიდა. ჩვენ დავრგეთ, ჩვენ დავრგეთ. ცილის წამა. ჩვენ დავრგეთ. თქვათ და თეორიულად დავის ჩავიდინე დანაშაული. გასაკეთებ და ძალოვანი უცხების წამა. ყველაზე დიდი სიცილია ის რაც ქვეყანაში ნაციონალური მოძრაობა თავისი თავრობის წევრებით იცით ეს საჯარო ასე ვთქვათ ფოტო და ვიდეო მასალებია. Ძალიან მჭიდროდ იყვნენ დაკავშირებული ნარკოტიკებთან და ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებასთან. Არა ერთი მთავრობის წევრი მათი მუშაობის პერიოდში. Შესაბამისად ყველგან ეგელანდება და კიდევ ერთხელ ვამბობ, რასაც დათესავენ თვითონ, იმას მოიმკიან. Გასულ პერიოდში მოიმკეს და აწირასაც დათესავენ, იმას მოიმკიან. დანარჩენი საზოგადოებამ შეაფასოს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საკუთარი ქალაქის წინააღმდეგ ჩასაფრება არის სირცხვილი და საკუთარი ქალაქის სიძულვილი არის სირცხვილი.
დავადებული ცხენის ხორცი თბილისის სავაჭრო ობიექტებში. საგამოძიებო სამსახურმა სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის საშიში პროდუქციის დამზადება რეალიზაციის და მომხმარებლის მოწყობის ფაქტებზე პასუხისგებაში მისცა სამი პირი. გამოძიების ინფორმაციით ერთ-ერთი ბრალდებული ფიზიკური პირებისგან ყიდულობდა საშიში დავადებული ცხენის ხორცს, შემდეგ მას სხვა პირებს გადაცემდა, საბოლოოდ კი ხორცი დახლზე ხვდებოდა. თითქოს საქონლის ხორცისგან დამზადებული პროდუქციის სახით. სავაჭრო ობიექტებიდან და ბრალდებულთა ფაქტობრივი საქმიანობის ადგილებიდან ამოღებულია სარეალიზაციო განკუთვნილება. Didi odinobit ცხენის ხორცი. Სამხრეთ აფრიკაში გადაცებული ორი ქართული მეზღვაური ამდრომდე ტყვეობაშია. Გადაცება გაბონის ტერიტორიულ წყლებში ღუზაზე მდგომი გემიდან მოხდა. ოფიციალური ინფორმაციით გემზე დარჩენილ სხვა მეზღვაურებს საფრთხე არ ემუქრებათ. საზღვაო ტრანსპორტის აგენტოში აცხადებენ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად გადაცებულების გასათავისუფლებლად აქტიურად მუშაობენ. Თბილისის საქალაქო სასამართლოში მომღერალ არჩიკო მეფარიძის პროცესი გაიმართა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაცვის მხარე შესავალი სიტყვით წასწა, ასევე დაიკითხა ბრალდების მხარის მოწმე. პროკურატურა მეფარიძეს ლილე ჯუღელის მიმართ განხორციელებულ ძალადობასა და მუქარას ედავება. სხდომას თავად ბრალდებული წესრებოდა. სავარაუდოდ ძალადობის ფაქტი, რომელსაც პროკურატურა მომღერალს ედავება, 2022 წლის 7 აპრილს მოხდა. ბრალდებული თავს უდანაშაულო თვლის. არჩიკო მეფარიძეს ძალადობის მუხლით ბრალი ოფიციალურად 28 აპრილს წარადგინა, მას 5000 ლარის ოდენობით გირაო შეეფარდა. Ваши стратегиიდან გამომდინარე ამ ეტაპზე არ ვიძლევთ არანაირ ინტერვიუს. გამართლება. დაიკითხა ბრალდების მხარეს ერთ-ერთი მოწმე, რომელიც გახლავთ დაზარალებულის ახლობელი. ამ ადამიანმა დაადასტურა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, კერძოდ ის გარემოება, რომ არჩილ მეფარიძის მიერ ნამდვილად ჰქონდა ადგილი როგორც ფიზიკური ძალადობის ფაქტს, ასევე მუქარის ფაქტს, ლელა ჯუღელის მიმართ საქმეში არის წარმოდგენილი საკმარისი შესაბამისი მტკიცებულებები, როგორც მოწმეების მიერ მოწოდებული ინფორმაციები, ასევე როგორც აღნიშნეთ არაერთხელ და კიდევ განმეორდებით ვიდეო ჩანაწერები, რომელიც არის ყველაზე ობიექტური მტკიცებულება, ვინაიდან ცალსახადი ქარი სასახლის გარემოებები თუ რა ქმედებებს აქვს ადგილი არჩილ მეფარიძის მხრიდან და ასევე რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი გახლავთ სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ნამდვილად არის შესაბამისობაში დაზარალებულის მიერ მოწოდებული ინფორმაციასთან. ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკლავით გაგრძელდება დღეს ვაკის პარკის საქმის განხილვა საქალაქო სასამართლოში, გამოიკითხება მოწმე Green Service Plus-ის ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელმაც უნდა უპასუხოს მთავარ კითხვას, ვინ იყო პასუხისმგებელი შემოწმებინა ადგილზე ჩატარებული სამუშაოები. დღესვე დაიკითხება Green Service-ის კიდევ ერთი თანამშრომელი და გამომძიებელი. საქმეზე დაკავებულია სულ 10 ადამიანი, მათ ყალბი დოკუმენტების გამოყენებასთან ერთად სამსახურებრივ უვლილობასა და უხარისხო სამუშაოების შესრულებასაც ედავებიან, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. გაგრძელდება უფრო სწორედ Green Service მენეჯერის დაკითხვა, რომელთან შეიძლება მნიშვნელოვანი კითხვები თუ ვინ იყო პასუხისმგებელი, გაეკონტროლებინა სამუშაოების ხარისხი და ასევე დღეს დაიკითხება საქმის გამომძიებელი, ძირითადი გამომძიებელი, რომელთანაც ასევე გვექნება მნიშვნელოვანი კითხვები. სასამართლო დარწმუნდება, საქმე არ არის სრულად გამოძიებული და დასკვნა, რომ გურცხანიძე უნდათ გურცხანიძის ბრალი უნდა წარედგინოთ, იყო ძალიან ნაადრევი და დაუსაკუთებელი. დაიკითხება Green Service Plus-ის პროექტის მენეჯერი. აღნიშნული მოწმის ჩვენებით დადასტურდება, რომ უშუალოდ მილების შეფუთვა რკინის კონსტრუქციებით და მას დაავალა მერი საქალაქო სამსახურის უფროსის მოადგილემ. აღნიშნული დავალება მან გადასცა Green Service Plus-ის დირექტორს და შემდგომ შეასრულეს წარმოდგენილმა ბრალდებულებმა. ასევე დაიკითხება გამომძიებელი, საქმის გამომძიებელი, რომელიც ისაუბრებს მტკიცებულების მოპოვების წესზე და მისი ჩვენებით დადასტურდება, რომ საქმეზე მოპოვებული ყველა მტკიცებულება მოპოვებულია კანონისმული დაცვით. გამოყოფილი არის საქმე, მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. თუ რომელიმე პირის პასუხისგებლობა გამოიკვეთება, ყველა პირი აუცილებლად მიეცემა პასუხისგებაში. ამ ეტაპზე წარმოდგენილი ბრალდებულების ბრალეულობა მტკიცებულებებით დასტურდება. 9 ადამიანი დაიღუპა და 7 დაშავდა სროლისრო სერბეთის ერთ-ერთ სკოლაში. დაღუპულებს შორის 8 მოსწავლე და დაცვის ერთი თანამშრომელია. პოლიცია მომხდარზე ამავე სკოლის 14 წლის მოსწავლე დააკავა. სამართალდამცველების ინფორმაციით ეჭვმიტანილმა დანაშაული მამის იარაღით ჩაიგდო. უცნობია მოტივი. მიმდინარეობს გამოძიება.
ამაკაცი რომაც ტეხასის შტატში ხუთი მეზობელი მოკლა დაკავებულია 38 წლის ფრანსისკო ურუპესამ სროლა გვიაღამი საკუთარ სახლთან დაიწყო მოქალაქეებმა მას გაჩერება სთხოვეს რასაც დამნაშავის გაღიზიანება მოხდა დაპირისპირების შემდეგ მამაკაცმა ხუთი მეზობელი მოკლა მათ შორის არის 9 წლის ბიჭიც ბრალდებული ძებნის შედეგად პოლიციამ საცხოვრებელი სახლიდან რამდენიმე კილომეტრში დააკავა პოლიციის ცნობით ის ერთ-ერთ შენობაში კარადაში იმალებოდა პოლიცია ამ დრომდე არ ყავს ეხმარებოდა თუ არა ვინმე ეჭვიტა ნილს Ucrainașii uitareba ისევ დაძაბულია, აფეთქებების ხმაისმოდა გვიანღამით კიევში, გამოცხადდა საჰაერო განგაში, ქალაქებს თავშესაფრებში დარჩენისკენ მოუწოდებდნენ. ოკუპანტებმა ხერსონის ოლქი დაბომბეს, დაიღუპა 3 და დაშავდა 5 ადამიანი. რუსულმა ძალებმა იერიში მიიტანეს სუმის ოლქის 4 დასახლებაზეც. ყველაზე ცხელ წერტილებად რჩება ლიმანი, ბახმუტი, ავდიივკა და მარინკა. უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით, ამ მიმართულებით მათ რუსეთის 20 თავდასხმა მიუგერიეს. Kutaisi საერთაშორისო აეროპორტიდან საბერძნეთის მიმართულებით ფრენის სიხშირეები იზრდება და წლის ბოლომდე ათენსა და სალონიკში კვირაში 8 სიხშირით შესრულდება. Ირაკლი ქარქაშაძე საბერძნეთის ეუთ საქართველოში Kutaisi საერთაშორისო აეროპორტში უმასპინძლა და სამომავლო გეგმები გააცნო. 2022 წელს Kutaisi საერთაშორისო აეროპორტიდან საბერძნეთის მიმართულებით და უკან ჯამურად 57000 მამგზავრმა იგზავნა. Lisbolan de train sabreznet este atenisă de salonul care simartulă de tot neba. Cuirașii ruasic și rerat simartul și rafu motxov nada arsebobs da isrom da interese ba. Train cu atenep șoris muzau robaș talent didia robaș cartulă bis asev sabreznet este mocala care șoris da train atfala miuă salmebit sa cartuloși sabreznet este rolul plebian el ci activ robaș amimartulebit. Turismul eronului administrația Dubaiși საერთაშორისო companiei წარმომადგენლებთან მოლაპარაკებებს მართავს. Arabta გაერთიანებულ საამიროებში მიმდინარე ტურისტული გამოფენის პარკლებში turismul eronului administrației ხელმძღვანელი სპარსეთის ყურის ქვეყნების ტურისტული და ავიაკომპანიების საერთაშორისო მედიისა და სამგზავრო პლატფორმების წარმომადგენლებს შეხვდა და საქართველოს ტურისტული პროდუქტები, მიმართულებები და ადმინისტრაციის საქმიანობა გააცნო. Da, aghenishtus rom interesi zalian magalia, upo khonda zalian kargi shekhvadrebi. Marketingu kompaniebtan, saertsashoriso turistul kompaniebtan gavatsadit turistuli produkti sakartvelos shesakheb. Aseve aghsanishnavia ro zalian magali interesi aris proyektis mimart, romelits zapkhushi sakartveloshi gaimartseba Staring Georgia, romelits gulisqvabs saertsashoriso varsqovebis masmedzlobas. Zalian saintereso shekhvadra khonda sakartvelos tsarmomadgenlebtan. Didi siamovnebit velodebit davitsqot ertoblivi marketinguli kampaniya sakartvelos ტურისტული მიმართულების შესახებ Sky Scanner-თან ერთად. Ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოსთვის მარკეტინგული კამპანიების გამართვის შესახებ ევროპაში. Ასევე ჩვენ გვაქვს საინტერესო იდეების პარსეთის ყურის ქვეყნებთან დაკავშირებით. Დაბადების დღეს ვულოსამ სოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს და სახელოვან მოჭადრაკე საერთაშორისო დიდოსთან საქართველოს ეროვნულ სიამაყეს ლეგენდარულ ნონო გაფრინდაშვილს წერ საქართველოს პრემიერ-მინისტრი თავისი ფენომენალური ნიჭის და თავდაუზოგავი შრომის წყალობით. ნონო გაფრინდაშვილმა ჩვენი ქვეყანა მთელ მსოფლიოს გააცნო. Მისი სახელი საჭადრაკო სამყაროში დღემდე ხმამაღლა ისმის, რაც ჩვენთვის მისი გულშემატკივრებისთვის განსაკუთრებით საამაყო და სასიხარულოა. დღეგრძელობას უსურვებ ქალბატონ ნონას ჯანმრთელობა და მხნეობა არ მოკლებოდეს ამ მართლაც დიდ პიროვნებას და უდიდეს პატრიოტს, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება სამშობლოს მიუძღვნა. Ეს იყო ბოლო ინფორმაცია მე ამით გემშვიდობებით კურიერი კი პირდაპირ ეთერში 5 საათზე დაბრუნდება. Დროებით.